გაიგე აკრედიტებულ უნივერსიტეტებს შე გადასვლა გამართულია. თანაც წელიწად 4-ჯერ რა შესაძლებელი. ყველა შეგვიძლია გადასვლა. ეროვნული გამოცდები ჩარიცხო ყველა სტუდენტს და არაკრედიტებულში 2005-მდე ჩარიცხო. და რა არის გადასვლის საჭირო? გაარკვია, რომ უნივერსიტეტს აქვს ვაკანტური ადგილები, წარადგინე სტუდენტის პირადი საქმის ასლი იმ უნივერსიტეტში, სადაც გადასვლა გინდა და ჩააბარე გადასაყვანი გამოცდა. მოკლედ, ყველაფერი ვერ გვერდზეა. Studenta mobilobis aqitqedan daqavchirebit mimartet ganatlebis akreditatsiis eronuli tsentris webplets. Studenta mobiloba kharisqiani umaglesi ganatlebistvis.